გამარჯობა, მე მქვია დავით ნარტოშვილი და დღევანდელ ვიდეოში გაგაცნობ ბრძოლის ველზე დაშვებულის დახმარების იგივე BVDD ალგორითმს. ვიდეოთა ეს სერია განკუთვნილია სამედიცინო განათლების არმქონე როგორც სამხედრო, ისე სამოქალაქო პირთათვის. ბრძოლის ველზე სიკვდილის შემთხვევათა 25%-ის, ხოლო სამოქალაქო ვითარებაში 20%-ის თავიდან არიდება პოტენციურად შესაძლებელია. ასეთი დაზიანებები დაკავშირებულია მასიურ სისხლნასთან და სასუნთქ სისტემასთან. დაშავებულთა უმეტესობა სამედიცინო დაწესებულებაში მიყვანამდე კვდება. ადამიანებს, რომლებიც იმყოფებიან შემთხვევის ადგილას, უდიდესი მნიშვნელობა ენიჭებათ. სწორედ ისინი არიან პირველები, რომლებიც დახმარებას უწევენ დაშავებულებს. ბრძოლის ველზე დაშავებულის დახმარების ალგორითმი, ინგლისურად Tactical Combat Casualty Care, წარმოადგენს სქემას, რომელიც შემუშავდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და დღემდე აქტიურად გამოიყენება ნატოს ქვეყნების შეიარაღებული ძალების მიერ. მისი ეფექტურობა დამტკიცდა მრავალ შეერაღებულ კონფლიქტში და თავიდან ნაცილებადი სიკვდილის შემთხვევები 25%-დან 1%-ამდე შეამცირა. ბრძოლის ველზე დაშავებულის დახმარების სამი მთავარი ამოცანაა: მისი შესრულება, დაშავებულის დამატებითი დაზიანებებისგან დაცვა და დაშავებული თანამებრძოლების დახმარება. BVDD ალგორითმში გამოიყოფა სამი ფაზა: ესენია ცეცხლისქვეშ დახმარება, ტაქტიკური სწავლე დახმარება და ტაქტიკური ევაკუაცია. ცეცხლისქვეშ დახმარების ფაზაში მოქმედება უშუალოდ ცეცხლის ან სხვა პირდაპირი საფრთხისქვეშ მიმდინარეობს. დახმარების აღმოჩენამდე იხსნება საპასუხო ცეცხლი და მებრძოლები იღებენ თავდაცვით პოზიციებს. ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ თანამებრძოლებმა დაშავებულს მოუწოდონ თვით დახმარებისა და ბრძოლაში ჩართვისკენ. მხოლოდ ინიციატივის მოპოვების შემდეგ არის მიზანშეწონილი დაშავებულის დახმარება. ამ ფაზაში ვითარების არასტაბილურობის გამო ხდება მხოლოდ მასიური სისხლენის კონტროლი ტურნიკეტის გამოყენებით. პირდაპირ საფრთხის გადავლის შემდეგ ან მისი არარსებობის შემთხვევაში ტაქტიკური სწავლე დახმარების დრო დგება. დაშავებულის შესამოწმებლად გამოიყენე აკრონიმი MARCH. აღმოაჩინე და გააჩერე მასიური სისხლნედა, რომელსაც შეძლებ ტურნიკეტის, სავლის სახვევის, კომპრესირებული და ჰემოსტატიკური სახვევების გამოყენებით. მასიური სისხლდენის კონტროლის შემდეგ შეამოწმე და გახსენის სასუნთქი გზები. საჭიროების შემთხვევაში მოათავსე დაშავებული უსაფრთხო პოზიციაში. სასუნთქ სისტემასთან დაკავშირებული დაზიანებების აღმოსაჩენად გააშიშვლე და დაათვალიერე დაშავებულის გულმკერდი და ზურგი. ცირკულაციის ეტაპზე შეამოწმე მასიური სისხლდენის შესაჩერებლად გამოყენებული ყველა სახვევი და ტურნიკეტი. ასევე გააკონტროლე დარჩენილი სიცოცხლისთვის ნაკლებად საშიში სისხლდენები. აღმოაჩინე და თავიდან აირი და ჰემორაგიული შოკი. დაშავებულის ტემპერატურის შესანარჩუნებლად შეახვია იგი ეგრეთ წოდებულ სამაშველო საბანში. აღნიშნულის არქონის შემთხვევაში გამოიყენე პონჩო, საძილე ტომარა, პლედი და ასე შემდეგ. მარჩის ძირითადი ეტაპების გავლის შემდეგ დაშავებული შეამოწმე შემდეგ დაზიანებებზე: თავისა და თვალის დაზიანება, დამწრობა და მოტეხილობა. ტაქტიკური ევაკუაციის ფაზაში დახმარება საევაკუაციო ჯგუფის დაქვემდებარებაში გადადის. ისინი აგრძელებენ დაშავებულის დახმარება მონიტორინგს სამედიცინო დაწესებულებაში მისვლამდე. მნიშვნელოვანია, რომ ყველა პროფესიის ადამიანმა, განსაკუთრებით კი ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებმა, იცოდნენ ბრძოლის ველზე დაშავებულის დახმარების ალგორითმი და ფლობდნენ სასიცოცხლო უნარჩვებს. აუცილებელია ხშირი ვარჯიში და გამეორება, რათა კრიტიკულ დროს დახმარება ეფექტური და დროული იყოს.